მოკლედ მეგობრები, ეგრევე ჩეპე დამემართა. პირველი ვიდეო დავგეგმე, დრონი წამოვიღე, კამერა წამოვიღე, ყველაფერი წამოვიღე, მიკროფონი ჩავდე და მიკროფონის კაბელი დამჭა, რომელიც აკავშირებს კამერას და მიკროფონის მიმღებს და ხმა არის მოდან დასაწყისში, მაგრამ არა უშავს, გავაგრძელებთ. დავანთეთ როგორც იქნა ცეცხლი შემოკარგებო. ახლა აი ამ ნეკ შუაზე გადავჭრი ესე ლამაზად. აი ესე ნახევარს გავაკეთებ ბარბეკიუს სოუსში. ნახევარს გავაკეთებ ქართულად, ტრადიციულად უბრალოდ მარილს გავუკეთებ რა. როგორც გამყიდველმა გითხრა, სადაც ეს ხორცი შევიცინეთ, ქართული ჯიშის ღორიაო და მოკლედ რავი ხშირად ყიდულობ ხოლმე იმათთან და ძალიან გემრიელი უნდა გამოვიდეს დიდი ალბათობით. ეს გადავჭერით შუაზე. პრინციპში ამას რაღაც ნაჭერი შეგვიძლია რომ ცოტა ავაჭრათ, რომ თანაბრად შეიწვას. წვადიც გამოგვივარა. ეს ნაჭერი ცალკე მწვადად შევწვათ და ესენი იყოს ნეკნის ნაჭრები. ამას ესე გავჭრი. ესე დავჭრით, როგორც წვადს ვწვავთ ხოლმე ისე ჩვეულებრივად რა. აი ეს ხორცი ხა დროებით ასე იყოს. გვერდზე. და დავიწყოთ სოუსის შეზავება. დაგჭირდება პაპრიკა. მარილი დაგჭირდება ცალკე რო გავუკეთოთ და თაფლი და კეჩუპი. ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური ამერიკული ბარბეკიუს სოუსი. ნუ ამას ყავისფერი შაქარიც უნდა, მაგრამ მე მამაჩემს უნდა გავასინჯოთ, აი ხა ჯერ თაფლიანს რო ჭამს იმას რა ქვია, ღორის ხორცს რა ვიღაც ჯერჯერობით ეგეთი რაღაც არ გავასინჯოს და მოჭვილი მაგინებს კიდე ყავისფერი შაქარი რო დავამატო ამაში, ამიტომ მარტო თაფლს გავუკეთებ და მოკლედ დაგჭირდება კეჩუპი. ესე, ცოტა თაფლი. ესე გავუკეთოთ თაფლი. საკმარისია. პაპრიკა. ესე. მოურიოთ. მარილს მე პროსტა ცალკე გავუკეთებ ამას, ნეკნებს თვითონ ცალკე დავამარილებ. კარგად მოურევთ ამას. გაიჩნდა ბარბეკიუს სოუსი რა. კარგად გავხსნით ამ პაპრიკას შიგნით. და ამას რო შევწვავთ თვითონ ნეკნებს, ბოლოს გადაусმევთ ჩვენს შემწვარ ნეკნს და ნახოთ მოკლედ რა გამოვა რა. შევადაროთ ქართული ტრადიციულად კლასიკურად გაკეთებულ ნეკნს. შევადაროთ ამერიკული სოუსით გაკეთებული ნეკნები. კობა ჩვენ დაგჭირდება მაშა ერთი ცალი. მანდ არ არის მაშაი. მამა მაშაი სად არის? გორში ვარ, ძმაო მაშაიო. აგერ ყოფილა. თან ნახეთ, უნიკალური გამოგონება მეგობრებო, მამაჩემმა გამოიგონა ასეთი რაღაცა. გააკეთა, სარეცხის მანქანის გული არის და ქვემოთ ეს რაღაც ჟესტი უდევს, ფეხები აქვს გაკეთებული და ბახოდო ტრიალი შეუძლია რა. ნუ ეხა ეს მოედო. ისა ასე დატრიალებად შეუძლია ამას. რომ თანაბრად განაწილდეს თვითონ ცეცხლი, რასაც ვწავთ. როგორც კი ჩამოვდივარ ხოლმე გორში, პირველ რიგში მინდა ხოლმე სოფელში ამოვიდე რა. ნუ ქალაქშიც გვაქვს სახლი, მაგრამ პირდაპირ ეგრევე მინდა ხოლმე რომ აქ გამოვიქცე, რადგან სიმშვიდეა, სიწყნარია, კარგი ჰაერია, ეხა ცოტა ცივა, მაგრამ მაინც გვიხარია აქ ყოფნა მოკლედ რა. მოვწყდებით ხოლმე თბილისის ჯაგაჯუქს ხმაურს და მოვდივართ ხოლმე აქეთ. ჩვენს პატარა აგარაკზე. ესეთი პატარა სახლი გვაქვს. აქეთ ჰამაკი არის, აქეთ ბაღია, სადაც დაახლოებით 80 ძირამდე არის ხეხილი, უმეტესი წილი არის ატამი. სხვათა შორის ეს ბაღი არის მე და მამაჩემის გამართული რა. მე ვიღებდი აი ამ ყველა თითოეული ხის ჩაყრაში მონაწილეობას. აბსოლუტურად ყველა არის ჩემი ჩაყრილი მოკლედ რა. მამაჩემი თხრიდა და მე ვყრიდი ამ ენერგიებს და დაახლოებით უკვე 3-4 წლისაა. წინა წელს არ მოგვივიდა მოსავალი, იმიტომ რომ გაგვიყინა. მედია წელსაც ეგრე არ იქნება. და ვნახოთ მოკლედ რა. საკმაოდ დიდი მოსავალი მოდის ხოლმე ზოგადად. დაველოდოთ ახლა მოკლედ ამას. კარგად დადებს ნაკვერცხალს და დავიწყოთ უკვე შეწვა. ასეთი სეტკა დაგჭირდება მეგობრებო. დავდებთ, ცოტა კიდე გამოიწვას, ტემპერატურა აიღოს. კინა. ნაკვერცხალის ნელ-ნელა იდება. ეხა დავიწყოთ
ხორცის დამუშავება. ცოტა ჩავჩხლიტავ ხორცს, რომ соуს როცა წაუსვამ, რომ კარგად შევიდეს თვითონ შიგნით რა. ნეჩხლეტებს გავუკეთებ ხორცს. ისე. რადგან ახლა დავიწყე YouTube-ი, ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, დალაიქოთ ეს ვიდეო. მეტი мотиваცია მექნება ამ არხზე. არ დაიდევა მარტო რაღაც ხორცის შეწვისა და კულინარიული ვიდეოები, იქნება სხვადასხვა. შეიძლება ხვალ სამოგზაუროდ წავიდეთ და იქიდან შემოგთავაზოთ ვიდეო, შეიძლება ეგ რაღაცა სტრიმი გავაკეთო თამაშის და ასე შემდეგ. ანუ მარტო კულინარიული ვიდეოები არ დაიდება, ამის თქმა მინდა ამ არხზე. ამიტომ ბევრი საინტერესო ვიდეოები გელოდებათ, რადგან დავიწყე აუცილებლად გავაგრძელებ YouTube-ს. გამოიწერეთ ეს არხი და დალაიქეთ ჩემი ვიდეო. აი ესეთი ძალიან მაგარი ნაჭერი არის, ნახეთ. ამისგან სასწაული მწვადი გამოვა რა. ძალიან მაგარი. ამას ახლა მთლიანად დავაგდებ, ეგრევე შევწავ და მერე დავჭრი უკვე რა. მარილი მოვაყაროთ ორივე მხარეს. აი ესე. ამოვატრიალოთ. კიდე მარილი. ასე კარგად არ უნდა დაგვენანოს მარილის დაყრა რა. წვაც უხდება მარილი. ანუ ჩვენ მარინადი იმიტომ არ გავაკეთეთ, რომ ყოველთვის გირჩევთ, სანამ წვაც შეწვავთ, თუ კარგი ხორცი არის, არ ჭირდება არანაირი მარინადი რა. სანამ დააგდებთ ცეცხლზე, დააყარეთ მარილი. თუ მარინადში გავუკეთებ მარილს, წვენი გამოაქვს და აღარ იქნება ისეთი სველი, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს. ეხა ეს ყველა ვარიანტი სველი გამოვა, იმიტომ რომ ცხიმი და ხორცი არის ძალიან მაგრად გადანაწილებული რა. მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მწვადის ყიდის დროს მაგას მიაქციეთ დიდი ყურადღება, რომ ხორცი და ცხიმი უნდა იყოს აუცილებლად გადანაწილებული. ან მარტო მჭრელი ხორცი რო იყიდო, აზრი არა აქვს, იმიტომ რომ გამოგივა ჩალასავით ხორცი და თუ გინდა რომ ცოტა წვნიანი და გემრიელი იყოს, აუცილებლად უნდა გქონდეს შერეული ცხიმი. მოკლედ ორივეს ახლა ჩვეულებრივად შევწავ, იმასაც მარილს დავაყრი და დავაგდებ და ამასაც მარილს დავაყრი, მაგრამ იმას რაღაც მომენტში მე გადმოვიღებ და ბარბეკიუს соуსი რაც გავაკეთე, მაგას გადაუსვამ რა. მოკლედ დავიწყოთ რა. ნუ აზრი არ აქვს ახლა ამას რომ მხარეს დავდებ, ესევე დავაგდოთ. ხმა მოვასმენინოთ ხმა. ой, არა აქვს ხმა. არა უშოს. კაია, ძალიან კაია. შემდეგიც იგივე ვარიანტში გავაკეთოთ. მარილი. მომაზეც მარილი, ყველგან მარილია მოკლედ. კარგად დავაყარავთ. ასე. აი ხა უნდა მოусმინოთ ამის ხმას. ეს არის სასწაული. ამაზე კარგი რა გინდათ მეგობრებო, სოფელი, მწვადი, ცოტა ღვინო, ზაფხულში ვაფშე მაგრა დასწორებს რა. ეხა ცოტა ცივა, მაგრამ მაინც ძალიან მაგარია სოფელი რა. ვისაც გენატრებათ, მოკლედ ჩემ ვიდეოს უყურეთ რა. ხშირად მექნება ხოლმე აქედან სხვადასხვა ვიდეოები და ცოტას მაინც რაღაცნაირად განგიხარწყლებთ იმ სოფლის მონატრებას და მონაკონარს. მოიცა? და ეს ტრიალდება. ოპა, ეს არის ტექნოლოგია ნამდვილი. აუ, რა სუნი დადგა. ოპა, ცეცხლი დაინთო. ცეცხლი დაინთო. Fire. და გადავანაწილოთ. ოპა. კობა მიშველე კობა. არა უშავს. თან ცეცხლი, თან ბოლი და ვაფშე მაგარი გამოვა რა. იმენა სერიოზული მწვადი უნდა გამოვიყენო. ამაშას კიდე რამდენჯერ ჩავდებ ამ. იყოს ესე არა უშავს. თან შეიბრაწება, თან შეიბოლება, ის შებოლილი არომატი ექნება ძალიან მაგარი და მოკლედ რა. ეს მწვადი კიდე რაც ისე ცალკე დავჭერით და ავათალეთ, ამასაც ცოტა მარილს გავუკეთებ. ეს უკვე იმენამჭლე ხორცია რა. ესე გადავსვიმავთ, გადმოვსვიმავთ და ამასაც დავაწყობთ ასე გემრიელად მოკლედ. აი ეს. ოპა, უკვე დიდი ცეცხლია. ნახე რა წვენი გამოსდის. ცხიმი რო იწვება. ცხიმიანი როა ხორცი ეგრევე. როგორც კი პატარა წვეთი მოხდება ცეცხლზე, ავტომატურად ცეცხლი ჩდება.
ან ჩაქრობა არ მინდა რომ ჩააქრო მე წადი როგორ შევწვა. ხო, დაგვიწერეთ კომენტარებში მეგობრებო რა მოვამზადოთ აი ამ სოფელში ამ ადგილას შემდეგი კერძი. ძირითადად მიყვარს ცეცხლზე მომზადება, რადგან გარემოსაც ძალიან უხდება და დაწერეთ კომენტარებში მოკლედ რა იყოს შემდეგი კერძი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეს ვიდეო დაალაიქოს, რადგან мотивация მექნება შემდეგი უფრო მაგარი ვიდეოების გადასაღებად. დიდი ხანია მინდოდა YouTube-ის დაწყება. დავიწყე როგორც იქნა, კაბელი დამოვიწყე რომ წავმეღო მიკროფონის, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ვახერხებთ ამ ვიდეოს გადაღებას და ჩაწერას და აი ესეთი მაგარი ხორცის შეწვას კიდევ რა. აი ამას შეხედე პროსტა რა. ნახე რა. ეს იქნება სასწაული რაღაც. სასწაული გამოდის. აი ნახე. მოდი ეს დავატრიალოთ. Nice. თანაბრად და ძალიან მაგრად იწვევა. ესე დოლურად შეგვიძლია და მეგობრებო, ამოირჩიეთ ახლა რიცხვი ციფრი მითხარით და მე მანამდე დოლურად დავატრიალებ. ხვდებით ხო ალბათ როგორი მწოდი გველოდება წინ. კომენტარები ამ ვიდეოს 1000 ლაიქი აუცილებლად უნდა გქონდეს მეგობრებო რა. ვინც შემოხვალთ, ეგრევე ლაიქი წვიდე. აი ჩვენი დარაჯი ნახეთ. ეს არის ჩვენი დარაჯი სახლისა. აი ეს არის სოფელი მეგობრებო. წვადი, ბაღი, სიყვარული, ესეთი პატარა სახლი. ძალიან მაგარია, მოკლედ ბევრს მოგანდომებთ. ამ ვიდეოს შემდეგ დარწმუნებული ვარ სოფელში სახლს რა. ძალიან მაგარია. ნახეთ რა იწვება რა. აჰა მიესალმეთ ჩვენს გამომწერებს 8 თითა. მოკლედ 8 თითა იძახის რომ ამ ვიდეოს 1000 ლაიქი უნდა გქონდეს რომ უეჭველიო რა. ვიცი, ახლა ნამოდი. ეს პატარა ჩიჩია უნდა ვაჭამო 8 თითას. როგორც გითხარით, აი ეს ნაჭერი ავირჩიოთ ბარბეკიუს соусისთვის, ეს ნაჭერი ავირჩიოთ ჩვეულებრივად ტრადიციულად და შევადაროთ რა, ქართული vs ამერიკული ბარბეკიუს соуსი. ნახოთ რომელი ჯობია, პროსტა მარილი თუ ბარბეკიუს соусით. ბარბეკიუ მე უნდა წავუსვა? ან ეხა ცოტა ხო შეიწება, ან ცოტა რა. წავუსვამ ბარბეკიუს соус. აი სწორი შეკითხვა დამისვა მეგობრებო. დაახლოებით 70% შეიწება. შემდეგ გადავიტან დაფაზე, ბარბეკიუს соус გადავუსვამ ლამაზად და ისე უკან დავაბრუნებ. რატო არ უსხა დაწყებისთანავე? შეწვამდე რატო არ წავუსვი? კეჩუპი არის, ანუ მაღალ ტემპერატურაზე როგორც კი მოხდება, ეგრევე იწვება და დანახშირდება. რა გვინდა რომ დანახშირდეს. აი ესეთი მაგარი წვადი გამოდის, შემოკარგება. სერიოზულად. მოდი აქ ოპა! ნახეთ. შეხედეთ რა მწვადია. საუკეთესო მწვადი იწვება აი სოფელში. აი ეს ნახე ყობა რა მწვადი იწვება. ძალიან მაგარია. აი ეს. დაახლოებით 10 წუთში უკვე соус გადავუსვამთ რა და შევადარებთ ქართულს vs ამერიკულს ერთმანეთს, რომელი უფრო გემრიელი გამოვა. ამერიკული რა თქმა უნდა соус თუ თვითონ ღორი არის ქართული ძმა. დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში შემდეგი რა კერძი გავაკეთო. რა კერძი მომზადოთ თვითონ სოფელში. აი ესე დავამაგრო რაღაცნაირად, აი ეს. კაი, ეს ახლა წავიდით. ნახე? წავიღეთ. აი აქ წავიღეთ, პირდაპირ, ჰოპ. წამოვიდა. და დავაი, წავუსვათ ახლა соуსი. დავაი, ჩუტკი წავუსვათ. უფრო მიმზიდველი რო იყოს, აი ეს.
აი ეს. ასე კარგად შევზილოთ. ასე ყველგან. გემრიელად. ანუ რაღაც მომენტში მოხსენი ცეცხლიდან და დავიწყე ამის გადასმა, ამ соуსის გადასმა. ნაკეთად კარგად წაუსვათ. ეს უნდა გამოვიდეს სასწაული. ნახოთ რომელი აჯობებს, რომელსაც მხოლოდ მარილი გაუკეთეთ და რომელსაც соус გაუკეთებ ახლა. აი ესე ჩემო მეგობრებო. ესეთ ვიძე დადგა ჩვენი ნიკნი. წავიდა ისევ ცეცხლზე დაბრუნდა ახლა ეს. ეხა უკვე ეს соуსი უნდა შეიწოვოს შიგნით და კარამელიზირება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ამას ხო თაფლი აქვს შიგნით. კარამელიზირება უნდა მოხდეს შიგნითვე რა. ძალიან მაგარი გამოდის მეგობრებო. პრინციპში ეს უკვე მზადაა, მოდი ვნახოთ. კი. გავსინჯოთ. ვიფრინავ. მართლა ძალიან მაგარია. აი ადრე რო ხორცი იყო ხოლმე რა, სულ ადრინდელ დროს რომ მივტირით. ეხა ხო ყველა პრემიქსი და პრემიქსი? სწორად ვიზახე, ხო? პრემიქსით რომ ამზადებენ. ეს არის მართლა მწვადი. იმიტომ რომ სულ იმას დავყიდულობ ხოლმე და ასკარად ხშირად უნდა ვიყიდო. ძალიან გემრიელია. თან ეს ბოლი, ცოტა ცეცხლი, ნაკვერჩხალი, ყველაფერი ერთად მაგრად უხდება. მაგრამ თავარი ხო ნეკნებია. ჯერ ნეკნები არ დაგემოვნებია. იმიტომ დაველოდოთ. მამა მოვატრიალოთ ჩვენი ბარბეკიო соус წასმული ნეკნები. ოპა. ძალიან კაია. ბოლოს კიდე შეგვიძლია ცოტა გადაუსვათ, არ არის პრობლემა. ეს ოპა, დაბეწვა ხელი. პიზდაიც ხელი დავიწვი. არა უშავს. არა უშავს. ეს კაია. ესენიც კარგია ყველა. ესენიც კარგებია. ხმა? ლაპარაკობენ. მოდი ხარ ავქნათ, იცი? ეს ცოტა ომი არის. მანამდე ვნახოთ. აბა ამით წასმული როგორი იქნება, სადაც წავუსვამ და გავსინჯავ. თუ გამოვა კარგი. აი ეს. ცა. ძალიან კაი ეს ხოთა შორის, მართლა ოღონდ გულახდილას ვიზახ. აი რაღაც გემოსთან ვაკავშირებ და ვერ ხვდები. ალბათ კეჩუპთან. კეჩუპთან ვაკავშირებ, ამ კეჩუპი და ისა რა ხორცი. მაგრამ ძალიან კაია. არა, გემრიელია. აი ბატონი მამა ჩემი გასინჯავს მერე და მერე ის მეტყვის უკვე როგორი გემრიელი გამოვა რა. გულახდილად მეტყვის. მამა არ მომატყუებს. ღვინოს მოგვიტანა. ღვინოს დააფიქსირე. ერთი ჭიქა მერე დამისხიყობა და აქვე უნდა ვთქვა სადღაც ღირზილო ქართველობისა. ცოტა დრო რჩება, ცოტა დრო კულმინაციამდე. ოპა. დიდი დრო დასჭირდა. დაახლოებით სადღაც 9 საათზე მეტი ჭირდება შამის შეწვას, იმიტომ რომ კლიან ღორს წავთ ფაქტიურად. ესეც მზადაა. ნახე. როგორც იგრძნობ რომ სიმაგრე აქვს გვერდებში. ვიტყობა რომ ისა ეხა ინახე წეღა რას ვიზახდი, კი არის წვნიანი, აი წვენი გაზდისაგენ, მაგრამ ეხა ამას საერთოდ ცხიმი როცა არა აქვს,
გამოდის ესეთი მშრალი. ცუდი არ იქნება ეხა ამასაც გავსინჯავ, მაგრამ ნუ ის იქნება კულმინაცია. ამას დავუწეროთ 10-დან 10-დან 8-ს დავუწერ ამას. მითხარით? ბარბეკიუთი თუ იმის გარეშე. აი, ამაზე ვთქვათ, ხო? მოიცა, ეხა ხო ვჭამე ისე. ეხა ვჭამოთ ისე, რომ რაღაცა გემოების. ეხა ვჭამ ბარბეკიუს соусით. წვას. წეგან გავსინჯე ჩვეულებრივად, მარტო მარილით. მგონი ეს უფრო მომწონს. ბარბეკიუს соусით უფრო მომწონს, ვიდრე ჩვეულებრივი მარილით. ეხა კულა 10-დან 7 იყოს მარტო მარილით და 10-დან 8 იყოს ბარბეკიუს соусით. ანუ ამას ვიძახი მხოლოდ მწვადი, ანუ რაც ავაჭერით და რბილი რაც იყო, მაგაზე ვიძახია. აი ესენი უკვე უნდა შევაფასოთ. ამაზე უკვე ძალიან მკაცრი ვიქნები. აბა თუ შეგვიჭამა. ეხა წარმოიდგინე. არა დაგიტო თქვენს. კახელს რო უთხრა რომ არა ძმაო მარილი არ თააყარო ბარბეკიუს соуსი გაარგეწყე ჟელეჟილოში ხო არა გაგერა ბარბეკიუს соуსი. ჩვენ ეხა ექსპერიმენტს ვატარებთ, თორე კარგ მწვადს არც ბარბეკიუს соуსი არ უნდა და არაფერი არ ჭირდება, მარტო მარილი. მოდი ეხა გადავჭრათ და ვცადოთ. იქნებ შემწვარი არის. აბა ჩავჭრათ. ნახეთ აბა. ძალიან ცხელია. ხატაობ ძალიან მაგარია. ნახე. ამას შეხედე. წვენი ნახე როგორ გაზდის. ეს მზადა არ არის, ცოტა აკლია. ნახე? ოდნავ აკლია. კაი, დავაბრუნოთ ისევ და იმენა 3 წუთი უნდა ამას რა. მეტი არა, დაშია ესე დავდებდი აი. ცოტა მაინც დაიწვა კეჩუპი, მაგრამ კაია რა, ანუ შევიდა იმენა შიგნით. სხვათა შორის პირველად წვა ასე ღორის ნეკნებს, რომ ესეთ ბარბეკიუს соусებს და მაიმუნობებს რო უშვები, არასდროს არ გამიკეთებია ცალკე ბარბეკიუს соуსი რა. ნახოთ რა. ექსპერიმენტი თუ გაამართლებს, აწი შეგვიძლია რომ რეკომენდაციები გავცეთ და თქვენს იგივენაირად შეწვათ ხოლმე სამომავლოდ წვადი. პირველ რიგში გადმოვიტანოთ, რომელიც სტანდარტულად არის შეწული მარტო მარილით, წავედით. ის, ნახე. ძალიან კაი. მოკლედ გავაგემოვნოთ რა. გავსინჯოთ ისიც და ესეც, რომელი ჯობია. ეს არის კლასიკური, რომელსაც მარტო მარილი დავაყარე და მეტი არაფერი. თქვენს დაინახეთ თქვენი თვალით. და ნახოთ რა, შევაფასებ ხა ამასაც გავსინჯავ, რომელსაც მარტო მარილი აქვს და ბარბეკიუს соусითაც გავსინჯავ. ნახოთ აბა. ძალიან მაგარია. სერიოზულია. მაგარია, ყობა. ეს ცოტა ხნით დავაბრუნოთ ისევ, რომ ცხლად ვჭამოთ მერე. ისე იყოს. ვერ გაგვიციუდეს. ეხლა შემდეგი დავაგემოვნოთ, რომელიც არის ბარბეკიუს соуსი. აბა ნახოთ ეს. ხმა. ძალიან კაია. ნახოთ აბა ჩვენი ბარბეკიუს соусით როგორი გამოვიდა. ეს ძოლია. ესეც ძალიან კაი ჩანს. ეს. ნახოთ აბა ბარბეკიუს соуსი. აი როგორია, იცი ძალიან გემრიელია, მაგრამ ჩვენი გემოს რეცეპტორებისთვის არის ძალიან უცხო რა.
ეი, დამიკრიჭე კბილები. მანახი კიჭები. გემრიელია, მაგრამ პრიორიტეტი მაინც ჩემთვის მარტო მარილით იყო რა. ანუ ოდნავ სიტკბოსკენ მიყავს, ცუდი არა, მაგრამ რაც არის კლასიკური, ნუ შევცვლით მოკლედ რა. მარტო მარილით არის უფრო გემრიელი. შეფასებაზე გადავალ. ტოპ იყო მარტო მარილით 10-დან 10 და ამას დაუწერ 10-დან 9-ს. ცუდი არა, გემრიელია, მაგრამ იჭობია. ამ ჭიქით მეგობრებო, თქვენ გაგიმარჯოთ, ვინც ჩემს ვიდეოს უყურებთ და 1 ლაიქს მაინც გაიმეტებთ ჩემთვის. გვხარავდეთ, აგერ ღვთისმშობლის ტაძარი არის აქ ჩემი ეზოს გვერდით და გეწეოდეთ მოკლედ მისი ძალადამადლი და სრულიად საქართველოს ჯოთ თქვენ. მე და ჩემი მეგობარი ცხათით ამით დაგემშვიდობებით. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხით, ხონა იქნება და დაწერეთ კომენტარებში თუ შემდეგი რა კერძი მოვამზადოთ სოფელში. კარგად იყავით.